reagirebs საქართველოს ხელისუფლება ეგრეთ წოდებულ რუსულ მშვიდობაზე. Რატომ ვერ უზრუნველ ყოიანიშვილის მთავრობამ ვერც ერთი მკვლელის სათანადოდ დასჯა? Რატომ არის ცალმხრივი ეგრეთ წოდებული არ გაღიზიანების პოლიტიკა, რომელიც დროშების ჩამოხსნისკენ, გაჩუმებისკენ, შეგუებისკენ მოგვიწოდებს? Გაგახსენებთ ოკუპანტების დანაშაულებს, რომლის წინააღმდეგ ვერც ერთი საერთაშორისო მექანიზმი ქართულმა ოცნებამ ეფექტიანად ვერ გამოიყენა. Უფრო მეტიც, არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობაში ბრალდებული დავით გურწიევი დე-ფაქტო ცხინვალის ხელისუფლებამ დააწინაურა, ის ახალ გორის პროკურორად დანიშნეს. Ამაზე არავის ხელისუფლებიდან რეაგირება არ ქონია. Ასევე 7 წელი გავიდა გიგა ოთხოზორიას აფხაზეთის საოკუპაციო ხაზთან მკვლელობიდან. ქართული სასამართლოს მიერ დაუსწრებლად გასამართლებული ეგრეთ წოდებული მესაზღვრის რაშიდ კანჯიოღლისთვის კი ოკუპირებული რეგიონის დე-ფაქტო ხელისუფლებას არანაირი პასუხისმგებლობა არ დაუკისრებია. გავიხსენოთ ორივე შემთხვევის სისასტიკე. Giga Otkhozoria Abkhazetis saokupatsio khastan Khurchan Nabakevis egretsodebul gamshveb punktan mokles tvitmkhilvelebis tvaltsin. Otkhozoria tsdilobda zugdididan okupirebul Abkhazetshi produktis gagzavnas rats okupantebtan shelaparakebit gagrzelda. Abkhazetis de facto samkhedro prokuraturam gamozieba formalurad daiqo, tumtsa titkos mtkitsebulebebis ararsebobis sababit sakme maleve sheqvita. Sakartvelos khelisupleba ki dghemde ushedeg დეძებს მკვლელობისთვის მსჯავრდებულს. Აფხაზური მხარე და რუსეთის საოკუპაციო ძალები კანჯიოღლის გადაცემას არაპირებენ, ის უშედეგოდ იძებნება ინტერპოლითაც. Მას საქართველოს სასამართლომ 2017 წელს დაუსწრებლად მიუსაჯა 14 წლით პატიმრობა. Ამ ყველაფერთან ერთად ოთხოზორიას ოჯახისთვის მტკივნეულია ისიც, რომ საქართველოს ხელისუფლება მომხდარს თითქმის არ ახსენებს არანაირ საჯარო პლატფორმაზე, უფრო მეტიც მკვლელობის დღეს საფლავზეც კი არ მიდის, რომ დედას თანადგომიდან უგეში გამოუცხადოს. Ჩემი შვილის სასაფლაოს სულწინს გადმოაბიჭებს ყველა ჩემთვის იმდენად მისაღებია. Თუნდაც აი ახლა მოვიდეს ის ჩემი შვილის მკვლელი და იმან მითხრას, რომ აი მე მაპატიე, მე შენი შვილი მოგიკალიო, შესაძლებელია ისიც შემოუშვა აქა. Giga Otkhozoria 30 წლის იყო, ორი მცირეწლოვანი შვილი ჰყავდა და მშობლებთან ერთად ზუგდიდში ცხოვრობდა. Otkhozorias ოჯახი დევნილია ოკუპირებული გალის რაიონიდან. Ამ ოჯახის ცხოვრება რუსულმა ოკუპაციამ ორჯერ გაანადგურა. Ერთხელ 1992 წელს, როცა საკუთარი სახლი მიატოვეს და მეორედ, როცა დღისით მზისით საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე სხვისი გამოსარჩლების გამო 6 ტყვიით მოკლეს. Შემზარავია არჩილ ტატუნაშვილის წამებისა და მკვლელობის საქმე, რომელიც 2018 წლით თარიღდება. ყოფილი სამხედრო 22 თებერვალს დაატყვევეს ალიკ ტაბოევმა და დავით გურწიევმა. ეს უკანასკნელი, როგორც გითხარით, ახლა დაწინაურებულია და ახალგორის ეგრეთ წოდებული პროკურორის პოსტს იკავებს. გურწიევი პირადად იცნობდა არჩილ ტატუნაშვილს და ცხინვალის ციხეში მის წამებაში მონაწილეობდა. ექსპერტიზის დასკვნით ტატუნაშვილის სიკვდილის მიზეზია წამება და არაადამიანური მოპყრობა, როგორც ფიზიკური, ისე ფსიქოლოგიური ფორმით. Მას სხეულზე აღენიშნებოდა სხვადასხვა სახის 100-ზე მეტი დაზიანება და ამოცვლილი ჰქონდა შინაგანი ორგანოები. Საოკუპაციო ძალამ შეიმუშავა ვერსია, თითქოს ტატუნაშვილი კიბეზე დაგორდა, რის შემდეგაც საავადმყოფოში გარდაიცვალა. 35 წლის არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემას ოჯახი 26 დღის განმავლობაში ითხოვდა. Ოშა გაუფინეს ფერქვეშა იძულებდნენ, რომ შემდგარიყო დროშაზე. Დროშაზე როგორ შედგებოდა? Მერე მიუტანეს რუკა. Ну, აიძულებდნენ, რომ ეთქვა, რომ სამხრეთ ოსეთი არის ეს ტერიტორია. Ამან თურმე უთხრა, რომ ეს სამხრეთ ოსეთი არასდროს არ ყოფილა, ეს სამაჩაბლოა და იქნება კიდეც. Რო ვერ გატეხეს, რო ვერ დაითანხმეს, იმათან რო არ ითანამშრომლა, ამის გულისთვის აწამეს უმოწყალოდ. ხელებზეც ეტყობოდა. Су დაგლეჯილი ქონდა ხელები და რკინებით ქონდა გადაბმული ეს ისინი თითები დამტრეული ქონდა ხელები.
Tatunashvilma ჯერ სავალდებულო სამხედრო სამსახური გაიარა, შემდეგ 4-წლიანი კონტრაქტი გააფორმა და სამშვიდობო მისიით ერახში წავიდა. ის იყო 2008 წლის ომის მონაწილე და მის წამებას სწორედ ამას უკავშირებენ. ქართველების გატაცება, წამება, მკვლელობა. ეს არის პროცესები, რომელსაც საოკუპაციო ხაზთან უკვე სისტემური ხასიათი აქვს. ქართული ოცნება ამ ყველაფერს ეგრეთ წოდებული არ გაღიზიანების პოლიტიკით პასუხობს და სულ უფრო მცირე დროს უთმობს საერთაშორისო ტრიბუნიდან პარტნიორებისთვის ამ სისასტიკეების შეხსენებას. რა შედეგზეა გათვლილი ივანიშვილის ხელისუფლების ეს მიდგომა? ჩვენ არქივიდან უნდა გავიხსენოთ ქართული ოცნების დეპუტატის გია ვოლსკის განცხადება. ზოგს დაიჭერენ, ზოგს ფეხში დაჭრიან. ასე გამოეხმა ურამაშინ პარლამენტის ვიცესპიკერი საოკუპაციო ძალების მიერ საქართველოს მორიგი მოქალაქის ზაზა გახელაძის დაჭრას და დაკავებას. ზოგს დაიჭერენ, ზოგს ფეხში დაჭრიან და ზაიგარე ოკუპაცია, ვიშე რა გონია? ოკუპაცია რო კარგია? ვიცესპიკერის ეს განცხადება ქრესტომათიულია, ის ქართული ოცნების პოლიტიკის სულისკვეთებას სრულად ასახავს. კრემლის მიმართ საქართველოს ხელისუფლების უსუსურ პოლიტიკას მთელი მისი ნაკლით ააშკარავებს, როცა ოკუპაციის თანმდევ ბოროტებას რუტინულ მოცემულობად ასაგებ. რატომ შეიძლება საქართველოს ხელისუფლება დაუფარავი უმოქმედობით და უსუსურობით პასუხობდეს საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მცხოვრები მოქალაქეების უსაფრთხოების საკითხს? არანაირი ნიშანწყალი არ არის იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ პოლიტიკა შეცვალოს, რადგან ის არ მუშაობს. მინიმუმ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ განლაგებული საპოლიციო ძალების დაშორებისა და მათი რაოდენობის შემცირების პოლიტიკას გადახედოს. რატომ არ პატრულირებენ უფრო მეტი საპოლიციო ძალები, რატომ არ იყენებს სხვადასხვა ბერკეტს თბილისი ოკუპანტების წინააღმდეგ? მაგალითად, შეუძლია თუ არა საქართველოს ხელისუფლებას ენგურჰესის ბერკეტად გამოყენება, როცა ეთნიკური ქართველების უფლებები ირღვევა ოკუპირებულ ტერიტორიაზე და არ ამარტო ირღვევა, ხანდახან სიცოცხლის ფასი ჯდება. გიავოსკის დღევანდელი ინტერვიუც უნდა გავიხსენოთ, ამ კითხვაზე ქართული ოცნების წარმომადგენლის პასუხი მოვისმინოთ. მოქალაქე მოგვიკლეს კიდე. ოკუპაციაა თვითონ დაშვებული. თვითონ ხაზებია საოკუპაციო გავლებული სააკაშვილის ხელისუფლების მიერ. როდესაც ეს ეკლესია აღმოჩნდა საოკუპაციო ხაზს იქით და სულ ეხლა ხანს ახალი პროვოკაცია ვიხილეთ ლეთის მისადგომებთან, რომ ბლოკპოსტი, სადაც იქნება ქართველი პოლიციელი, რასაკვირველია, შეიძლება თავი ვერ შეიკავოს, როდესაც ეს საზღვრის გადაკვეთა და იქიდან რუსი უკანონოდ ყოფი. ის რაც ხდება საქართველოს ტერიტორიაზე, საზოგადოების ნაწილმა უკვე შეაფასა როგორც ეგრეთ წოდებული მცოცავი კაპიტულაცია. სხვა რა არის კაპიტულაცია, როცა მუდმივად მოგვიწოდებენ ეკლესიებიდან ქართული დროშა ჩამოხსნათ, გავჩუმდეთ, დავემორჩილოთ, არ გავაპროტესტოთ, არ გავაღიზიანოთ.